მორიგი საწარმოო ტრამვა ტყიბულის მინდელის სახელობის მაღაროში 58 წლის მაღაროელი ვლადიმერ კუბლაშვილი უსაფრთხოების ნორმების დაუცველობის მხვერპლი გახდა. ამ ფაქტს უარყოფენ მაღაროსა და ტყიბულის საავადმყოფოში ტელევიზიასთან საუბრისგან თავს იკავებს თავად დაზარალებული. შემთხვევის შესახებ ჟურნალისტებთან მისმა შვილმა ისაუბრა. 58 წლის ვლადიმერ კუბლაშვილი ნახშირი დატვირთული ელმავლით გვირაბში მიტოვებულ ვაგონებში ეჯახა და მარცხენა ხელის მტევნის ტრავმა მიიღო. მამაჩები მუშაობს, ესა ეგრეთ წოდებული მემანქანეთ, ელმავალი დაყავს და როდესაც მოდიოდა ელმავალი წინ დახვდა რამოდენიმე ვაგონი და ყოლა შეუძლებელი იყო უკვე გამოხრუჭება, სამოხრუჭე სისტემა ვერ დააკავა ესა უკან ჩაბმული ვაგონები. მოხდა შეჯახება და ამის შემდეგ ჰაერში აცვენილი ვაგონები დაეცა ხელზე. დაშავებულს ტყიბულის საავადმყოფოში დიდი ამპუტაცია დასჭირდა, თუმცა კლინიკის მართველმა მეცხრე არხის გადამღებ ჯგუფთან კომენტარი არ გააკეთა და შენობის დატოვება მოსთხოვა. მეშახტე საავადმყოფოში მიყვანის ფაქტი მორიგე მედამ დაადასტურა. ანუ იყო შემთხვევა. მომხდარის შესახებ ინფორმაცია არც მინდელის შახტაში დაადასტურეს, შეტყობინება არ მიუღიათ ტყიბულის პოლიციაშიც. შესაბამისად ფაქტზე არც მოკვლევა დაწყებულა. შე თუ დამიჯერებ, მე არაფერი არ მომხდარა აგანა დღეს. საქართველოს პროფკავშირებში ადასტურებენ, რომ მათი მოთხოვნის მიუხედავად ტყიბულის შახტებში უსაფრთხოების ნორმების დაცვის მხრივ არაფერი შეცვლილა. ეს არის უსაფრთხოების ნორმების დარღვევიდან გამოწვეული თქმა. არანაირად არ შეიძლება რომ ასეთი უყურადღებო რაღაცა მოხდეს. გამომდინარე იქიდან რომ უსაფრთხოების ნორმები ტყიბულის შახტაში არ არის. იმ დონეზე რა დონეზეც უნდა იყოს დაცული. ბოლო ორი წლის განმავლობაში ტყიბულის შახტებში მომხდარ ავარიებს 14 ადამიანი ემსხვერპლა.